მოგესალმებით, ტელეკომპანია კავკასია, პროგრამვარსკვლავები გვამსტობენ. მე ასტროლოგი, ტელეწამყვანი მიხეილ ცაგარელი, კვლავ თქვენთან ვარ და ჩვენ დღეს ვისაუბრებთ უახლოესი ერთი კვირის ზოგად ასტროლოგიურ პროგნოზზე, საუბარია 16-22-ზე. და პატარა ტექნიკური პრობლემები არის, როგორც ხედავთ, მაგრამ იმედია, რომ ეს ყველაფერი გამოსწორდება, დაალაგდება და ესე იგი ასტროლოგიური პროგნოზი 16-22 ლეთში როგორ იქნება, რა ტენდენციები და ასე შემდგომ. ესე იგი, იმედია, რომ ნელ-ნელა დაალაგებენ ამ პრობლემებს და აღარ გავწყდებით, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მოდი ჩვენ გავაგრძელოთ და იმედი ვიქონიოთ, რომ ბოლომდე მივიყვანთ ამ გადაცემას. ყოველ შემთხვევაში, რა ტენდენციებია? მომავალ კვირას დახუნძლულია ეს კვირა მრავალფეროვნები და მრავალი ასტროლოგიური, მათ შორის და კოსმიური მოვლენებით. ყველაფერზე საერთოდ ვისაუბრებთ. ეხლა პირველ რიგში მინდა დავიწყო იმით, რომ ახლა სხვა შორის სანამ შემოვიდოდი სტუდიაში შემოხვდა ჩვენი ერთი მოქალაქე, რომელიც ამ უბანში ცხოვრობს და მან მითხრა, რომ არაერთხელ უნდა მოსვლა ჩემთან პირად ასტროლოგიურ რუკასთან დაკავშირებით, მაგრამ რა აჩერებდა ყოველთვის, ყველა ეუბნებოდა, რომ დაახლოებით 3 თვე მაინც უნდა ელოდო რიგშიო. და ეს მაჩერებდა, მე ამდენ ვერ ველოდებიო და. ესე იგი, მე რადგან აი ეს ახლა ინფორმაცია გავიგე, მივიღე და პირველად არ მესმის ასეთი რაღაცები. არ ვიცი, ვინ ამბობს ამას, ვინ ყრის ასეთ ინფორმაციას ვერ გეტყვით, მაგრამ ვიღაცებს ეთყობა აწყობთ, მაგრამ არაფერი ამდაგვარი არ ხდება. პირდაპირ მინდა გითხრათ, რომ არავით არის 3 თვე და ამდაგვარი რამ შეიძლება 2-3 დღეში, მაქსიმუმ ერთ კვირაში. თუ ისიც რაღაცა განსაკუთრებული თუ არა და 2-3 დღეში ტრადიციულად ადამიანები მოდიან ჩემთან პირად ჰოროსკოპთან დაკავშირებით, იმიტომ რაღაცა სასწაულებს მიყვებიან შემდგომ და რო ვეკითხები, საიდან გაიგეთ, ვისგან გაიგეთ, აი ვიღაცამ თქვა და ასე შემდგომ. ამიტომ არ დაიჯეროთ. მე ყოველთვის ვაცხადებ ტელეფონის ნომერს, ჩვენს ტელეფონის ნომერს 599 ვიმეორებ 91 52 38. ვიმეორებ 599 91 52 38. შეგვეხმიანეთ ამ ტელეფონის ნომრით, ყველაფერს გაიგებთ. რამდენ ხანში მოხვალ და ასე შემდგომ და არის დაახლოებით 2-3 დღე მაქსიმუმ ერთი კვირა, ის რაღაც გაჭირვების ჟამს თუ რო იტყვიან. მაგრამ არავით არის 3 თვე და ამდაგვარი ვინ ავრცელებს ამ ინფორმაციას, საიდან მოაქვთ, ამას მე უბრალოდ ვერ გეტყვით. ესე კიდევ ერთხელ გიმეორებთ 599 91 52 38. ამ ნომრით შეგვეხმიანეთ, ყველაფერს აგიხსნით, გააგებინებთ, მოხვალ და პირად ჰოროსკოპს შევადგენ და ვისაუბრებთ თქვენთვის მნიშვნელოვან საკითხებზე, შეიძლება დღესაც გქონდა საუბარი ერთ-ერთ ჩვენს მოქალაქესთან და მე მგონია, რომ ძალიან სერიოზულ გარდატეხას შეიტანს ახლა თავის ცხოვრებაში და ბედნიერობაში, იმიტომ რომ სულ სხვანაირად წარმოედგინა რაღაცები და რაღაცებს ვერ ხდებოდა კიდევ, საიდან და რატო მოდის მის ცხოვრებაში, მაგალითად, რატო წავიდა იურისპრუდენციაში, სადაც ყავს უამრავი ფარული მტერი და რატო უნდა წასულიყო იქ და ასე შემდგომ. და ახლა როგორ გამოვიდეს ამ მდგომარეობიდან. მე მაგალითად აი ეს პრობლემები, რომელიც უკავშირდება ხელმძღვანელ პირებს, ყველა ხელმძღვანელი პირი მას ბლოკავს. თუმცა ყველა აღიარებს, რომ უნიჭიერესია. და ასე შემდგომ. აი ბევრი ესეთ კითხვები, რომელიც მას ჰქონდა და აწუხებდა. აი ეს კითხვები ყველაფერი გავარკვიეთ, მისთვის ყველაფერი გასაგებია და იმედია, რომ აწი რაღაცებს შეცვლის ახლა ცვლილებების დაუსახეთ და აბსოლუტურად სხვანაირად წარმართავს თავის ცხოვრებას. ეხლა რაც შეეხება დღევანდელ ჩვენს გადაცემას, მოდი დავუბრუნდეთ წმინდა ესეთი ასტროლოგიურ მოვლენებსაც და დავიწყოთ ესე იგი რა ტენდენციებია შემდეგ კვირას. ეხლა შემდეგ კვირა მნიშვნელოვანია კიდევ რა თვალსაზრისით, იმიტომ რომ ეს ის კვირა, რომლის შენობისას უკვე, მოდი ასე ვთქვა, დედამიწა გარკვეულწილად შედის ოდნავ, მაგრამ უარყოფით ნერგულებში. ეს არ ნიშნავს, რომ რაღაცა იქნება ძალიან რთული და პრობლემური არა, მაგრამ შედარებით დანარჩენ კვირებთან ამ თვისა აი ეს კვირა, ყოველ შემთხვევაში სადღაც აი 21 რიცხვამდე მაინც ცოტა ითხოვს მეც ყურადღებას და სიფრთხილეს. რატომ? იმიტომ რომ აი დაახლოებით ხვალიდან აი 21 რიცხვამდე პერიოდი ცოტათი გარკვეულ სირთულეებთან იქნება დაკავშირებული, მოიმატებენ ეს სირთულეები და ეს
რომ ზოდიაქოს ნიშანს რა შეეხება, ამას ჩვენ ცხადია ვისაუბრებთ დღეს, მაგრამ წინ ტენდენცია აღნიშნოთ, რომ 21-დან უკვე სასკეტო ცვლილებების დრო იწყება, მაგრამ აი 20-მდე აი ამ კვირის განმავლობაში გარკვეული სიფრთხილეები გმართვებს. და რა ტენდენციებია კონკრეტულად? აი დავიწყოთ ახლა პირველ რიგში ყურადღება მაქცევთ 19 რიცხვს 19 ეს არის ხუთშაბათი დღე. აქ რა ხდება? აქ პირველში ხდება ის, რომ ახალმთვარეობა იცით თქვენ მძიმე კოსმური ენერგიების დღეა და ახალმთვარეობა ყოველთვის ქმნის ასე ვთქვათ დაძაბულობას, იმიტომ რომ აქ ტრადიციულად ახალმთვარეობაზე მოვლენები როგორ წარმართებიან წინასწარ ამის განსაზღვრა შეუძლებელია, მზის და მთვარის ენერგიათა შეერთება კი აქ მეტად განაპირობებს საკონფლიქტო, ტრაუმატულ ტენდენციებს, შეცდომებს, თუნებებს, ჯანმრთელობის გაუარესებას და სხვა ნეგატიურ გამოვლენებს. ამიტომ აქედან გამომდინარე ვიყოთ ყურადღებით ამ თვალსაზრისით და ასე ვთქვათ მოავყვებით პროვოკაციებს ამ პერიოდში, სადაც ჯანმრთელობას გავაფრთხილდეთ მეთოვათა შემდეგ კვირის განმავლობაში მოსაოდნელია ტემპერატურის ცოტა მკვეთრი ცვლილებები და ამიტომ მით უმეტეს ვისაც აქ აი გეომაგნიტური დღეებისადმი განსაკუთრებული ასე ვთქვათ გრძნობიარობა, მათ ჭირდებათ ყურადღება, იმიტომ რომ ეს ტემპერატურული ცვლილებები სწორედ ამ გეომანტიის ცვლილებებთან არის დაკავშირებული. ამიტომ წნევასთან დაკავშირებულმა პრობლემებმა რო არჩინონ თავი, გაიზომეთ წნევა და შესაბამისად ასე ვთქვათ იმოქმედეთ შესაბამისი პროფილაქტიკით და ასე შემდგომ, რომ ამ ხრივაც რაღაც სახის სირთულეებმა არჩინონ თავი. ეხლა რაც შეეხება სხვა მნიშვნელოვან მოვლენას კიდევ 20 რიცხვი ითხოვს ყურადღებას, ეს არის უკვე პარასკევი დღე, აქ ამ დღეს მზე შედის ვერძის ზოდიაქოში ერთი თვით. რაც ნიშნავს იმას, რომ იწყება აბსოლუტურად ახალი ეტაპი და რატო იწყება ახალი ეტაპი? იმიტომ რომ ეს არის ასტროლოგიური ახალი წელი. ანუ მოგხსენებათ ვერძიდან დაიწყო ათვლა ზოდიაქოს 12 ნიშნისა და მზე სწორედ შედის ვერძის პირველ ზოდიაქოს ნიშანში. Das ნიშნავს, რომ ასტროლოგიური კუთხით ახალი წელი სწორედ ამ შემთხვევაში გვაქვს უკვე 20 რიცხვში და ტრადიციულად ეს დღე საკრალურია. არა მარტო იმიტომ, რომ აქ ზოდიაქოს ასე ვთქვათ ახალი წელი იწყება ზოდიაქოს ნიშანთათვის და კიდევ ერთხელ თუ გაქვთ სურვილი შეგვიძლიათ ავწიოთ ჭიქები და ერთმანეთს მიულოცოთ კიდევ ერთი ახალი წლის დაწყება. უკვე ასე ვთქვათ დასავლური კალენდრის მიხედვით აღმოსავლური კალენდრი ჩვენ 17 თებერვალს აღვნიშნეთ ცხენის შემოსვლა სტიქიისა, თავისი ცეცხლოვანი სტიქიისა და ახლა გვაქვს უკვე საშუალება დასავლური კალენდრით ასე ვთქვათ ახალი წლის დადგომა მიულოცოთ ერთმანეთს და ხა რატო ეს დღე საკრალური? იმიტომ რომ ეს არის დღეღამტოლობა. ანუ დღე და ღამე 20-ში ხდება ტოლი. რაც ნიშნავს იმას, რომ მათზე იწყება სინათლის მეტად შემოსვლა, ნათელი ენერგიებისა. ამიტომ ეს დღე ყოველთვის იყო საკრალური, აქ ადამიანები კოლექტიურ ლოცვასაც აკეთებდნენ, ლოცავდნენ სხვებსაც და ასევე აღვნიშნოთ, რომ აქ იყო ძალიან მნიშვნელოვანი ეს პერიოდი ჩათქმისთვის, რაღაც სურვილების ჩათქმისთვის და ამიტომ შეგიძლიათ ჩამოწეროთ ეს სურვილები, შეგიძლიათ უბრალოდ ისე გამოთქვა თქვენთვის, რომ დაუშვათ მოხდეს ამ სურვილების შემდგომი ასრულება და მატერიალიზაცია. ამიტომ ამ კუთხითაც ეს მნიშვნელოვანი დღეა. ნუ დარჩენებს ახლა მივყვეთ ნელ-ნელა ვისაუბრებთ კიდევ ამ დღეებზე, როცა უკვე ცალკეულ ზოდიაქოს ნიშნებთან მივალთ. ეხლა მოდი აღვნიშნოთ ცალკეული ზოდიაქოს ნიშნების პერსპექტივები ამ კვირაში. ესე იგი ვერძებო. მოდი აღვნიშნოთ, ესე იგი რა ხელისშემშელი ფაქტორი იქნება იქამდე სანამ მზე შევა თქვენ ზოდიაქოს ნიშანში, ანუ 20 მარტს. იქამდე ხელისშემშელი ფაქტორი რომლის დაკავშირებულია თეთრმეტის ცოტა უარყოფით ენერგოველთან და ამბელის გაძლიერებასთან. ეხლა რასთან იქნება ეს პირველში დაკავშირებული? პატარა მცირეოდენი, მაგრამ რაღაც გარკვეული სირთულეები. ნუ პარული მტრები, ჭორები, ინტრიგები. თქვენ საწინააღმდეგოს და მოშორნეები გააძლიერებენ თქვენ საწინააღმდეგო მოქმედებას. ამიტომ ენას კვირი დააჭირეთ, საიდუმლო დაიცავით, ინფორმაციას წინ და წინ ნუ გათქვავთ, ცოტა მეტი ყურადღება ჯანმრთელობას და ამშვეთ, რომ ზოგიერთი გეგმა აბსოლუტურად დაკარგავს თავის აქტუალურობას. ეს თქვენთვის იქნება გარკვეული, ასე ვთქვათ, მოულოდნელობა. ასევე საოჯახო პრობლემებმა შეიძლება იჩინონ თავი, ახლობლებთან, ოჯახის წევრებთან, გარკვეულმა დაპირისპირებებთან, დაძაბულობამ შეიძლება იჩინოს თავი. აი მხრივაც იყავით ყურადღებით, ცოტა მეტი ტაქტი თავდაჭერა ახლობლებთან მიმართებაში, რათა აქ სიტუაციის დაძაბვა მთლიანობაში არ გააფუჭოს, ასე ვთქვათ, სხვა შესაძლებლობები. თუმცა 20 რიცხვის მერე უკვე თქვენ მზეს გადასვლოთ თქვენ ზოდიაქოში, თქვენ გაქცევთ
თავარ ფავორიტად შემდგომი ერთი თვისა. რაც შეეხება კუროს ზოდიაქოს ნიშნის რაოდენობას, მოდით დავუშვათ, რომ ამ პერიოდში შეიძლება ძველმა გადაუწყოთმა პრობლემებმა ეჩინონ მეტად თავი. აი რაღაცა ძველი შეცდომები ჰქონდა დაშვებული, აი ისინი ახლა მეტად ეჩენენ თავს. ამიტომ ამ თვალსაზრისით ვიღოთ ცოტა ყურადღებით და ფრთხილად. ასევე მეგობრებთან კონტაქტი ითხოვს ყურადღებას, ცოტა მეტი თავდაჭერა დიპლომატია მართებაში, რათა რაიმე საკითხებთან დაკავშირებით რაღაც სიტუაცია არ გამძაფრდეს. ასევე ცოტა ფეიკების ალბათობა მოიმატებს ინტერნეტთან მიმართებაში, ამიტომ ნებისმიერ ინფორმაცია იქიდან მიღებული გადაამოწმეთ. თუმცა რეფორმებისთვის პერიოდი ცუდი არ არის. ამიტომ გარკვეული სიახლეების შემოტანა იქნება კარგი, ან უკეთესია გააზრება, მომზადება და უკვე 21 რიცხვიდან შეგიძლიათ უკვე მატერიალიზაცია უფრო აქტიურად განახორციელოთ. რატო? იმიტომ რომ მზის გადასვლა ვერძის ზოდიაქოს ნიშანში ეს მნიშვნელოვანი მოვლენაა, იმიტომ რომ ჩვენ თუ ახლა ვართ თევზების ზოდიაქოში, რომელიც წყლის სტიქიას განეკუთვნება და ფრედ პასიური ნიშანია, ვერძი ეს არის ზე აქტიური ცეცხლი. იან ენერგია, რომელიც მომენტალურად, ასე ვთქვათ, ამოძრავებს ყველას, ამუშავებს, რო იტყვიან გამოაცოცხლებს და აბსოლუტურად სხვა დინამიკას შემოიტანს 21 რიცხვიდან ყოველივე ჩვენთაგანის ცხოვრებაში. რაც შეეხება უკვე ტყუპების ზოდიაქოს ნიშნის რაოდენობას, აღნიშნოთ, რომ აქ მოშორნეები იჩენენ თავს, თქვენ საწინააღმდეგო ჭორები, ინტრიგები ასევე მოსალოდნელია და ისინი ეცდებიან, რომ ასეთ ჭორებით, ინტრიგებით ნერვებიც მოგიშალონ და გარკვეული სირთულეები შეუქმნან თქვენს საქმეებში. რის გამო შეიძლება ზოგიერთ შემთხვევაში რაღაც ეჭვი შეგეპაროთ თქვენი მოქმედების მართებულობაში ან თქვენი არჩევანის მართებულობაში, აი მათი სწორედ სპეციფიური ესეთი ჭორების, ინტრიგების შედეგად შეიძლება მოხდეს ეს. ამიტომ ნაკლებად მიაქცეთ ყურადღებას სხვათა ესეთ მოქმედებას თქვენ საწინააღმდეგოდ, მაქსიმალურად ეცადეთ დაიცვათ კარგი ურთიერთობები ხელმძღვანელებთან, კოლეგებთან მიმართებაში, რომ ამ ურთიერთობებზე ბევრად არ დამოკიდებული თქვენი პროფესიონალური წინსვლის პერსპექტივა. ჯანმრთელობა ნელ-ნელა უმჯობესდება, ისე როგორც ვერძის შემთხვევაში, ასევე ტყუპებთან, ნელ-ნელა იგრძნობთ, რომ ამ კვირიდან ნელ-ნელა უმჯობესდება თქვენი განწყობა, ემოციური სტაბილურობა, ცოტა ჯანი გემატებათ, შრომის უნარიანობა მატლობს, ნაკლებად იღლებით, რაც გაძლევს საშუალებას უფრო აქტიურად და დინამიურად მოქმედებისა. რაც შეეხება კერჩხების ზოდიაქოს ნიშნის რაოდენობას, კერჩხებებმა ზოგიერთ შემთხვევაში შეიძლება პრობლემები წარმოიქმნას პროფესიონალურ სფეროში. ან დაუშვათ, აი ველოდებოდით მატერიალურ დივიდენდებს, შეიძლება ხელფას, შეიძლება პრემიებს, ბონუსებს და აი შეიძლება ეს არ მოხდეს, ან რაღაც გადაიდოს რაღაც ვადით ამის გაცემა და ასე შემდგომ. ასევე კოლექტიურ, ასე ვთქვათ, სფეროში, პარტნიორულ თანამშრომლობაში გარკვეულმა წინააღმდეგობებმა შეიძლება ურთიერთგაგების შემცირების ფონზე დაპირისპირება მომწიჩინოს თავი. ამ თვალსაზრისით ვიღოთ ცოტა ყურადღებით. თუ აპირებს სადღაც მოგზაურობას უცხოეთში, მაინც მაქსიმალურად იღავით ყურადღებით, ან ბარგი არ დაგჭეთ, ან გასაღები არ დაკარგოთ, ან საბუთი, ან რაღაც სხვა ისეთი არ მოხდეს, რაც ნერვებს მოგიშლით თავისთავად შემდგომ, ხო? აი ტენდენციები მაღალია, მაგრამ აუცილებლობა ამისი არა. აი ამ მხრივ ვიღოთ ცოტა ყურადღებით. ანუ მოგზაურობის დროს რა სახის პრობლემები არ შეგვიძლია და თუ მგზავრობთ სამშობლოში, მაშინ ტექნიკური კუთხით უნდა გქონდეთ აბსოლუტურად წესრიგში მანქანა, რომ ამ კუთხით არ შეიქმნას რაიმე სახის სირთულეები, პრობლემები. თუმცა ენერგოტონუსს არ აუშვებს, ჯერ ჯანზე ხართ და შრომის უნარიანობა სათანადო დონეზე. ლომის ზოდიაქოს რაც შეეხება პირველ რიგში, აქ შეიძლება შეცდომების დაშვების ტენდენცია მიჩნევს თავი, ან დაუშვათ გქონდათ რაღაც მიზანი და რატომღაც შეიძლება ის სიტუაცია ისე შეიქმნას, რომ გადაუხვევთ ამ თქვენ ბიზნესს. ამავდროულად ზედმეტად ჯიბი ხდებით, არავის მოსმენა არ გსურთ, სხვისი აზრის გაზიარებაც არ გსურთ, რამაც შეიძლება სხვა შორის შეცდომას დაგაშვებინოთ და გარკვეული დაპირისპირებას გამოიწვიოს. აუცილებლად გჭირდებათ ენაზე კვლევის დაჭერა, საიდუმლოს დაცვა. რას აპირებთ, რა გეგმები გაქვთ წინ და წინ ამას გათქვათ, მომენტალურად სხვები ამას გამოიყენებენ თქვენ და საწინააღმდეგოდაც. და ამ თვალსაზრისით ვიღოთ ყურადღებით. იქნება ზედმეტად პირდაპირი დიპლომატიას მეტად უხმეთ, უფრო მეტად გამოგადგებათ იგი და ამასთან იქნება ზედმეტად დაჭვიანი. ამანაც შეიძლება ცოტა დაძაბოს გარკვეული პარტნიორული ურთიერთობები, ამას მიაქცევთ ცოტა მეტი ყურადღება. რაც შეეხება ქალწულის ზოდიაქოს ნიშნის რაოდენობას, პირველ რიგში ზოგიერთმა ფინანსურმა შეცდომებმა სწორედ ამ პერიოდში შეიძლება ეჩინონ თავი. ან გქონდათ რაღაცის იმედი და ეს იმედი შეიძლება ამ პერიოდში არ გამართლდეს, რამაც შეიძლება გულაცრუება გამოიწვიოს თქვენში. მაქსიმალურად ეცადეთ შეინარჩუნოთ ამ პერიოდში კარგი პარტნიორული ურთიერთობა. ეხება როგორც პირად,
სასკვალო ურთიერთობებს ასევე დავუშვათ ბიზნეს სფეროსთან ან საქმიან პარტნიორებთან ურთიერთობებს, იმიტომ რომ აქ სიტუაციის დაძაბვის ურთიერთგაგების შემცირების ფონზე ტენდენცია არის და ამ შეიძლება ძალიან გაფუჭოს როგორც ბიზნეს საქმიანობა, პირადი ურთიერთობა, ანუ იქნება ზედმეტად პირდაპირი, ზედმეტად კაცრი, ზედმეტად ხისტი, რათა ეს არ გახდეს პრობლემების ფაქტორი და ეს რაღაც დიპლომატიურად შეძლოთ გარკვეული სირთულეების გადალახვა, რაც პრობლემა იქნა, აქ უკვე რომ შედობიან დიპლომატიურად კომპრომისებით ეცადეთ პრობლემის მოგვარება. მაშინ გაწლევთ უკეთ წარმართოთ თქვენ ურთიერთობებს და საქმეებსაც. რაც შეეხება სასწორებს, სასწორებო პირველ რიგში რადგან დედამიწა ერგობელშია, შეიძლება დაძაბული სიტუაციები შეიქმნას პარტნიორულ ურთიერთობებში, როგორც ბიზნეს საქმიან, ასევე სასკოლო პარტნიორებთან, ასევე ხელმძღვანელებთან და კოლეგებთან მიმართებაში. ამიტომ მაქსიმალურად ეცადეთ, რომ არ იყოს ზედმეტად პრეტენზიული და გარკვეულწილად კრიტიკა ორივე მხრიდან შეიძლება ერთმანეთის მიმართ საკმაოდ გამძლევრდეს და ამ მხრიდან ჯობია ცოტა თავი შევიკავოთ ამგვარი კრიტიკისაგან, რადაც არ უნდა კმაყოფილიყო დაუშვათ ზოგიერთი თუნდაც კოლეგის ან პარტნიორის მოქმედების გამო. და უშუალოდ ისიც რომ ეს პერიოდი ითხოვს ყურადღებას მაინც ჯანმრთელობისადმი. სანამ უკვე შემდეგ თქვენი ჯანმრთელობა დაიწყებს გამარჯვებასება, ამ კვირაში ეცადეთ არ გაცივდეთ, არ გადაიღულოთ და შეგო რომ ვიმეორებ აქ ტემპერატურის ცვლილებები ამ კვირაში ექნება საკმაოდ მკვეთრი და ნუ ახლა მოგხსენებთ ადამიანების ნატურა, უცებ დაწყება, უცებ გაიხდიან, მერე უცებ პაცივდება და ჩაცმას უსწრებენ. რომ შედეგად მერე ცივდებიან და ამ დაპარტამენტების წინაშე აღმოჩნდა რისი ალბათობა და არაუცილებლობა, მაგრამ საკმაოდ მაღალია. რა შეეხება მორიელს. მორიელებო შეიძლება დაძაბულობა წარმოიქმნას მანდილოსებთან, საზღვაო სქესის ადამიანებთან, პარტნიორებთან. ასევე ფინანსური ზედმეტი დანახარჯი თქვენი მხრიდან შეიძლება გახდეს პრობლემის ფაქტორი. ეგ ძალიან მნიშვნელოვანია რა, მაქსიმალურად შეინარჩუნოთ კარგი მშვიდობიანი ურთიერთობები შვილებთან და სასკოლო პარტნიორებთან. აი მაშინ გაცლევით უკეთ იგრძნოთ თავს, მაგრამ აი სწორედ ამ სფეროში მოსწონელი გაუგებრობები ან რაღაც დაძაბულობები, აი ამათ შეიძლება სწორად გაგიფრთხილოთ წინსვლის პერსპექტივები და გაუწილოთ თქვენს ავტორიტეტსაც ის შელახოს. აი ამ მხრივ ცოტა ყურადღებით და აფრთხილად. მაგრამ თლიანობრივ კვირა უცბად კარგი. ხელმძღვანელობს ლიდერული რესურსის წარმოჩენას, ინტუიციაზე დაყრდნობით მოქმედებას და მებრძოლის სულისკვეთებას გამოყენას საჭიროა. თლიანობა მორიელის უდავოდ კვირა კარგი, ესე როგორც კეჩხებისთვის, მაგრამ მე განსაკუთრებით უსვავ ხაზს იმ თალქვეშ დინებას, რომელიც დედამიწის უარყოფითი ერგობელთან ერთად შეიძლება შემოვიდეს და გახდეს ხელი შემშელი ფაქტორი ამ თლიანობაში მორიელისთვის საკმაოდ კარგი კვირისთვის. ამიტომ ამაზე უფრო მოხელებ ყურადღებას ამ ნეგატივზე, იმიტომ რომ ამ ნეგატივს ყურადღებას მიაქცევთ და იცდებით რომ ეს არ გამოვიდეს, მაშინ თლიანობაში ესაც დაინახავთ რომ კვირა ძალიან კარგია. რაც შეეხება მშობლოსნის ზოდიაქოს ნიშნის რაოდენობას პირველ რიგში გაითვალისწინოთ რომ აქ ეს ის პერიოდი რომ მშობლისას ნელ-ნელა ეროვნული თქვენ მჭობეს და ჯანმრთელობა უფრო მდგრადი ხდება, ნელ-ნელა ფსიქომზორი უფრო სტაბილიზაციის მიდიხარ ამას იგრძნობთ და ეს უდავოდ კარგია, მაგრამ გარკვეულ მოგულაცრუებამ, ფინანსურმა დანაკარგებმა, ან საქმეებში, ან სასკოლო ურთიერთობებში პრობლემებმა შეიძლება იჩინონ თავი, რაც ნამდვილად ექნება სასურველი თქვენთვის, მაგრამ ამ კუთხით ვიყოთ ამდენ ყურადღებით, უფრო ფრთხილი, უფრო დიპლომატიური, რომ არ ჩავებათ გარკვეულ საქმეთა გარჩევაში, ზედმეტ ფინანსურ ხარჯში და ასე შემდგომ თუმცა ზღვაზრო კაპიტალ დაბადებებში, რომელიც ექნება კარგად მოფიქრებული, მაქსიმალურად ეცადეთ აქ შეინარჩუნოთ კარგი ურთიერთობები, როგორც ოჯახის წევრებთან, ასევე ნებისმიერთან მართებაში, რომ აქ ურთიერთობების დაწყება შეიძლება გახდეს დადებითი პრობლემების ფაქტორი და აქ ურთიერთობების დალაგება პირიქით მათი მხრიდან დახმარების ფაქტორი ხდება და თუ რაიმე საყურადღებო პრობლემა შეიქმნა, შვიდად გაწყვეტეთ, რომ სხვა სცენარები არ უშაო და საგვარად თავსოთ. ეს კაზრიაკოს შეეხება ხელი შემშელი ფაქტორები მთლიანობაში თქვენთვის კარგი კვირის, იმიტომ რომ ერგოტმოს მაღალი გაგჯანზე ხარში ორგანიზებული მონაცემები მისნარევების ყველაფერი საერთოდ სიმაღლეზეა, მაგრამ აი საოჯახო პრობლემებმა კონფლიქტებაზე შემთხვევაში აზრთა სხვაობამ შეიძლება გამოიწვიოს დაძაბულობა და აქ ვიმუშავოთ რომ მეტი კაპიტალ დაბადება შეიძლება დაგჭირდეთ თქვენს სახლთან დაკავშირებით, ოჯახთან დაკავშირებით, საქმეებში, შეიძლება
ეს დამატებითი პრობლემების ფაქტორი ფეიქების ალბათ მაღალი გადამწყვეტების ინფორმაცია ვიზანაც არ უნდა მოდიოდეს იგი რათა ამ კუთხითაც რაიმე სახის შეზღუდვა არ დავუშვათ და ეცადოთ მაქსიმალურად დიპლომატიურად რბილად არაფერს როგორც იცით ხილთან და პირდაპირ რბილად ორთი ადგილში ამაღლებად მეზობლებთან, მეგობრებთან, დებთან, რაც აქაც გარკვეულ სტილად სიტუაციის დაძაბულს არ კონდეს ადგილი. მაგრამ realობაში რაოდენობით კარგია. თუ ამ ტენდენციებს გავითვალისწინებთ. რაც შეეხება მერწყული ზოდიაქოს ნაშთებებს მერწყულებო. ეს პერიოდი ქმნის გარკვეულ დაძაბულობას გოგებრობას თქვენს და მოდი ასე ვთქვათ ზოგიერთ მანდილოსთან შორის. ან აქ მანდილოსთან განსაკუთრებით ერჩიან მორიელს და მერწყულებს. და აქედან გამომდინარე კრიტიკა მათი მხრიდან, ასე თქვენი მხრიდან კრიტიკა მათი შეიძლება იყოს საკმაოდ დაძაბულობის შემქმნელი ფაქტორი. ამასთან ერთად ზოგიერთი მანდილოსთან ეცდება თქვენი ფინანსური შემოსავლის რა კონდათ მithmetes წინა პერიოდში დაწყებული საქმეებიდან ახლა შეიძლება გარკვეული ფინანსური ბონუსების მიიღოთ, მაგრამ ამით არასწორ კაპიტალ დამატებას ან გეძლებთ რომ დახარჯოთ უაზროდ. აი ეს გამოიწვევს თქვენი მხრიდან საბოლოო რეაქციებს გარკვეულწილად და ამ ხედავთ უცებ ყურადღებით მაქსიმალურად ხილად პრინციპი ჯერ გასმერთხელ დაჭერი მივდეკით ნებისმიერ ინვესტიციას ფინანსურ ხარჯს ან კაპიტალ დაბადებას. აქ შესაძლოა არ დავუშვათ და ფინანსური კუთხით წაგება არ აღმოჩნდეს. რისი ტენდენცია უცებობა, მაგრამ არის. და ამ ხრივ ვარგებით რომ დანარჩენი კუთხით მეტნაკლებად სტაბილური იყოს კვირა. თემების ზოდიაქოს რაც შეეხება საკმაოდ კარგი პერიოდია განმტკიცება როგორც ჯერ კიდევ მაღალია ჯერ კიდევ თქვენი დროა, ამიტომ წარმატების ფაქტორი თითქმის ყველა დონეზე საკმაოდ მაღალი. ერთადერთი გაითვალისწინოთ რომ ამ კვირაში სადღაც 21 დღემდე პროგნოზები, ჭორები, ინტრიგები, მოჭორნეები, აი ისინი ჩვენთან მეტად თავს და ეცდებიან რომ თავისი ჭორებით, ინტრიგებით კონსერვები მოგიწევთ და გარკვეული სირთულეები შეუქმნათ თქვენს იდეებს, პროექტებს, წამოწყებებს, ანტაცებებს და აშუქოთ. მაგრამ თუ თქვენ მედგრად დადგებით, ამას არ შეუშინდებით, თქვენ ასე ვთქვათ გენერალურ ხაზს გაყვებით თქვენი იდეებისა და პროექტებისა, ვერაფერს არ შეგისვრით, იმიტომ რომ აქ წარმატების ფაქტორი მაღალი აქვს, ინტუიცია ზემდრადია, რომელსაც დაყრდნობით სწორად შემოსაგებთ, შრომის დრო საკმაოდ მაღალი, ყურადღების ცენტრში ადვილად ხდებით, გიგდათ გზავრობა, მოგზაურობა, ბიზნეს საქმიანობა, შემოქმედებითობის გამოყენა, ყველა სფეროში გაქვს საკმაოდ დიდი წარმატების შანსი. ამიტომ აქტიურად კიდევ ძალიან კარგი შესაძლებლობები წარმატების მიღებისა, თავარია ზედმეტად არ იჩქაროთ. ნუ იჩქარებთ და მაშინ გაცლებთ სწორი იქნება უფრო მარტივი თქვენი ნებისმიერი მოქმედება, სიტყვა და აზრი და მათი რეალიზაციის შესაძლებლობაც. ეს 12 ზოდიაქოს ნიშანია, მათი ასტროპროგნოზი ამ კვირის განმავლობაში. ეხლა ვნახოთ მთავარი დღეები, მათი შესაძლებლობები ამ დღეების ამ კვირის განმავლობაში და აზრიქადან ეხლა ეს დღეები. პირველში დავიწყოთ ხვალინდელი ხვალ გვაქვს 16 მარტი. ოქიაბათი დღეა, გეომაგნიტურია. გეომაგნიტური დღეები რას ნიშნავს თქვენს უკაცით? ამ დღეებში რასაკვირველია მეტი პრობლემები ექნება ადამიანის გულსიწარვო სისტემას, ნერვულ სისტემას, რაც თავისუფლად შეიძლება გახდეს მიზეზი. თავის კრივების უგნებობისაც, ნერვთან დაკავშირებული პრობლემებისა და სხვა დისკომფორტული გამოვლენებების. ამიტომ თუ რაღაც დისკომფორტი გაქვთ, რა უნდა ქნათ იცით? წვევა გაიზომოთ და აუცილებლობა იქნება გამოიყენოთ წამოების პროფილაქტიკა და ცოტა მეტად დაასვენოთ საკუთარი თავი, რათა უფრო მშვიდად გავიაროთ ეს ამ კუთხით დღე და ღამის საათებს მივცეთ განსაკუთრებული ყურადღება. 23 საათიდან 58 წუთიდან ღამის პირველ საათამდე. აი აქ გვაქვს ჩვენ მიმართულება დაკარგული მთვარის პერიოდი, ანუ კურსო მთვარის, რომლის ველობისას დასკვილია შედარებით დუნდება ყურადღება ადამიანს, მეტად საფროს ადამიანის ეს დაღლილია და კიდევ ეს მოდუნება ყურადღებას შეიძლება დასრულდეს არასასუალი ტრავმალავარული ტენდენციებით. და ამ ხრძოლებს ქვეთ ატმოსფერული შერდებათ განსაკუთრებული ყურადღება. და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი მოვლენა გვაქვს ჩვენ ხვალ ნამდვილად მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ თეთრი მთვარე, მეზოდებული სელენი, ანუ სხვანაირად ჩვენ მას ფარველ ანგელოზად უწოდებთ, ეს არის დადებითი ენერგიების მატარებელი. სწორედ ხვალიდან 16 მარტიდან 15 ოქტომბრამდე, ბეთქმის 7 თვით. გადაინაცვლებს ქალწულის ზოდიაქოში. ამ ზეგავლენის შედეგად მეტად ფარველობას გაუწევს იმ ადამიანს, რომლის მეტად გამოავლენენ ხასიათში, ორგანიზებულობას, დისციპლინას, ნების ყოფაში, პოვრობას,
შრომის უნარიანობას ეკნებათ მიდრეკილებას სისუფთავისა და წესრიგისადმი, ეკნებათ მაღალი პასუხისმგებლობის ცნობა, პრაგმატულობა, ტრადიციულობისადმი მიდრეკილება, ჰიგიენისა და სწავლისადმი ასევე მიდრეკილება. ამავდროულად ეს მოვლენა მეტად გააღვივებს ასევე დროდადრო ადამიანებში წვრილმანებისადმი ჩაძების უნარს. მთავარი ეს წვრილმანები ჩაძება სწორად გამიგონოთ, მაგალითად რას გულისხმობ ამაში. არა ის რომ ყველა წვრილმანზე ადამიანს იქ პრაქტიკულად მიმართოთ და კონფლიქტი დაუტეხოთ, არამედ აი ეს წვრილმანზე ჩაძება ნიშნავს იმას, რომ საქმეში თუნდაც ყველა წვრილმანს აქცევს ყურადღებას. მაგალითად, ტექსტში აღლია მძიმე, თქვენ უნდა დაენახოთ და გამოვასწოროთ. ანუ იმუშაოთ, რომ თქვენ ასე ვთქვათ, გერმანულად, იმიტომ რომ კულტურა გერმანიას მართავს. აი როგორც იქ ყველაფერი მოწესრიგებული, ასეთები უნდა თქვათ. და შესაბამისად, მაშინ უკვე ფარველი ანგლისი მაქსიმალურად დაგვეხმარება და იქნება ნამდვილი ფარველი. ამიტომ ეს მოვლენა რა შეუწყობს კიდევ მეტად ხელს მედიცინის, პედაგოგიკის, ინჟინერიის, მეცნიერებების ფართო სპექტრის, მასმედიის განსაკუთრებულ განვითარებას, ასევე შეუწყობს განსაკუთრებით საბანკო ეკონომიკური კომერციული სფეროების განვითარებას. და აღნიშნოთ ისიც, რომ პირველ რიგში აქ რაც შეეხება ხვალინდელ დღეს, სწორად შეძლებთ რთული საკითხების გადაწყვეტას, მაგრამ კარგი იქნება სხვა იდეათა მოსმენაც, რაც იქნება ძალიან კარგი. და აღნიშნოთ ისიც, რომ ხვალ პირველ რიგში ჯანმრთელობის კუთხით სუსტდება მხედველობა, ნერვული სისტემა, ვენები, ფეხის კუნთების ზონა. ოპერაციების ჩატარება მათემატიკაში განსაკუთრებული ავადმყოფობის გარდა არ იქნება სასურველი. ეს კარგია ხვალინდელი დღე ლომის, სასწორის, შევდოსნის და მერწყულის ზოდიაქოს ნიშანდათვის. რაც შეეხება ახლა უკვე სამშაბათს, ეს უკვე 17 რიცხვია. 17 მარტი აქ პირველ რიგში სცენარებს და ტოტებს ნუმრით სამშაბათს. მოერგეთ მკვეთრ სინათლეს და მძაფრ სურნელებას, მათ შორის მძაფრ სუნამოებს. ძველი საქმე დაასრულეთ, ახალ საქმეს უნდა ეძღებთ. ცოტა სუსტდება იმუნიტეტი და მატულობს ემოციურობა ადამიანებში. აქ მოიმართებს ფიქრები წარსულზე, მოდი ეს ვთქვათ, ფსიქოლოგიური დაძაბულობა დროდადრო იჩენს თავს. და ამჟამად ასეთ ისიც რომ აქ შეიძლება ზოგიერთ შემთხვევაში დაავადებების გამწვავების ან მოტყუების წინაშე აღმოჩნდა ზოგიერთ თქვენთაგანი. თუმცა ეს პერიოდი კარგია, ეს დღე ზედმეტი არაფრის მომცემი ნივთებისგან განთავისუფლებისათვის. რაც შეეხება ჯანმრთელობას, პირველ რიგში ჯანმრთელობის კუთხით სუსტდება ნერვების ზონა, მხედველობა, ლიმფური და ნერვული სისტემები. სადა ოპერაციების ჩატარება ორგანოთა მიმართებაში განსაკუთრებული ავადმყოფობის გარდა აქ იქნება სასურველი. ყველაზე კარგია სამშაბათი ქალწულის, მორიელის, თხისქას და თევზების ზოდიაქოს ნიშანდათვის. ეხლა რაც შეეხება უკვე 4 შაბათს 18 მარტია მოგხსენებათ, გეომაგნიტური 4 შაბათიც, ამიტომ ცოტა მეტი ყურადღება თუ რაღაც დისკომფორტი იგზავნით, თავის კიბელი უგნებობა და შემდგომ ცოტა მეტი ყურადღება პირველ რიგში წნევა და უსკებობის შემთხვევაში გამიგონეთ სწავლის დროულად და შეძლებით დაგვარად ცოტა დაასვენეთ თავი. აი ეს, მაგრამ კიდევ ერთი მნიშვნელოვანი მოვლენა გვაქვს ჩვენ 18-ში, ესეთი ძალიან სერიოზული, ანუ ეს ეხება 18 და 19 მარტს, ამ ორივე დღეს. აქ რა ხდება? ცისკაპოტონზე ხდება პლანეტების სატურნის, ნეპტუნის, მზის და მთვარის ენერგიათა შეერთება ვერძის ზოდიაქოში. ეს გახსნის ეგრეთ წოდებულ ზედა ზოდიაქოს მთავარ ნიშანს, ამ ზედა ზოდიაქოსი, რომელსაც ჩვენ საათის სახელწოდებით ვიცნობთ ასევე ასტროლოგიაში. ეს მოვლენა მეტად შეუწყობს ხელს კაცობრიობის განვითარებას, ახალი ეტაპის დაწყებას, სულიერ განვითარებას, დროის ფარგლებიდან გასვლის შესაძლებლობას, ანუ ევოლუციის ახალი ეტაპის დაწყების შესაძლებლობას. თუმცა თვითონ შაბათს რაც შეეხება, აქ ახალ საქმეს ნუ დაიწყებ და მნიშვნელოვან და სარისკო გაწყვეტილებებს მოვიდოდეთ. არავყვეთ ასევე პროვოკაციას და გავვრცელდით ძვირფასეულობას. ჯანმრთელობის კუთხით აქ სუსტდება მტრფები, თვალები, ნერვული ლიმფური სისტემები. პოზიტიურია შაბათი კუროს და კერჩხების ზოდიაქოს ნიშანდათვის. დანარჩენი მოვლენებიდან ხა აღვნიშნოთ ხუთშაბათიც. ხუთშაბათი ეს უკვე 19 რიცხვი მარტისა, ხუთშაბათს როგორც აღვნიშნოთ მნიშვნელოვანი დღე, იმიტომ ჯერ გეომაგნიტურია. გეომაგნიტური ტენდენციები გათვალისწინებულია ახალ მთვარეობით, სწორედ ეს არის განაპირობებს ამას. და ასე აღვნიშნოთ, რომ 18-შიც კი უკვე საღამოს იყავით ცოტა ყურადღებით. ზოგიერთ თქვენთაგანი იგრძნობს ახალ მთვარეობის ნეგატიურ ენერგიას, უკვე
18 ოთხშაბათს არაფერს მეორე ნახევარში დღის აპრობაციებს. იმიტომ რომ 19-ში უკვე თვალსაცემი გახდება, თან მოდი ესე ვთქვათ, ღამის საათებს მოგწევთ უფრო დილის საათებს მოგწევთ ყურადღება. დილის 5 საათიდან 25 წუთიდან დილის 8 საათამდე 5 წუთამდე. აი აქ განსაკუთრებით უნდა ყურადღება და აი აქ ტრამულობის ავარიულობის ტენდენცია მაღალია. ცხოველები უკეთად მოცემულობა ამ პერიოდში იღებს განსაკუთრებით ყურადღებით, ეს ახალთვარეობის ფონზე ხდება ყველაფერი. ანუ ახალთვარეობა 19 რიცხვისთან ნიშნავს, რომ ზიმ ენერგიების გარკვეულწილად დღეა მზის და მთვარის ენერგიათა შეერთება ხდება თევზების ზოდიაქოში, რაც მეტად განაპირობებს კონფლიქტურ, ტრავმულ, ავარიულ სიტუაციებში შესაძლებლობის დაშვების შესაძლებლობას, უნებებს, ჯანმრთელობის გაუარესებას და სხვა ნეგატიურ გამოვლინებებს. ამ მხრივ ცოტა ყურადღებით. თუმცა შესაძლებელი იქნება გროვთ ადრეულ მოლაპარაკებებში ცვლილებების შეტანა, საბუთებში გარკვეულწილებების შეტანა, მოიჩვენოთ აზრები. თვალებს და ზრმეტად ნუ გადავლიდა ახალ და მნიშვნელოვან საქმეებს, ნუ დაიწყებთ ესე შვიდად გაიარეთ ეს დღე, ილოცეთ და ბალოცეთ ყველა. ჯანმრთელობის კუთხით სუსტება თავის ზარუანი სისტემა გზნობათ ორგანოები. ყველას კარგია ეს დღე ვერძის და ტყუპების ზოდიაქოს ნიშნით დაავადებულთათვის. ზოგჯერ კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენოთ, რომ გამოსულია ჟურნალი შენი ჰოროსკოპი, სადაც არის ყოველთვიური ასტროპროგნოზები ყველა ზოდიაქოს ნიშანთათვის წლის ბოლომდე. ამის გარდა სხვა მნიშვნელოვანი ინფორმაცია, მათ შორის იგივე თუნდაც მფარველი ანგელოზის დრო, საათების მიხედვით თვითონ თხენი წელიწადი, რომელიც შემოვიდა ახლა, მისი სრული ფსიქოტიპი და უამრავი სხვა ინფორმაცია. ამის გარდა დიდი ჟურნალი ჰოროსკოპი. არ გვერიოს ეს ორი ჟურნალი, იმიტომ რომ ვიღაცებმა აქ მოხდარეს, რომ არ ვიცოდი თუ ორი ჟურნალი იყო და მე მგონი მე-4 თუ მე-5 წელია ვაცხადებ ორ ჟურნალს და ესე იგი 5 წელი თუ არ ვნახე ჩვენი გადაცემა, ნუ ეს კიდე შეიძლება გაიგოს, რომ ესე ეგონათ. მაგრამ ორი ჟურნალი გამოდის, დიდი და პატარა. ეს დიდი ჟურნალი ეს თავიდან უფრო ადრე გამოდიოდა, დიდი ხნის არის უკვე. ეს მერე დაემატა პატარა. აქ არის პოლიტიკური ასტროლოგიური ინფორმაცია თელეწლის შესახებ, თავისი გრაფიკული გამოსახვით. აქ არის 2026 წლის როგორც აგვისტოსი, ასევე დასავლური ზოდიაქოს ნიშნების სრული ასტროპროგნოზი, ცალკეული დღეების თვარის კალენდრის და მიხედვით პროგნოზები წლის ბოლომდე და ასევე არის გეომაგნიტური დღეები გრაფიკული თავისი გამოსახვით და რასაკვირველია ახსნა განმარტებით. ამასთან ერთად შეგნით თქვენ ისეთ რა გელოდება თქვენ კალენდრები, პირველ შეყვადა ესეთ კალენდარი ჩიპის, რომელიც შეგიძლიათ აქ გათვლილი ყველა თვე დადებითი უარყოფითი თვის დღეები ოღონდ ერთი ზოდიაქოს ნიშნისთვის. შეგიძლიათ ჯიბეში კონდეთ და უბრალოდ ნებისმიერ თვეს შეხედოთ როდის გაქვთ კარგი ცუდი დღე, მაგრამ თუ გინდა დაუშვათ ოჯახისთვის, აქ ჩვენ გვაქვს უკვე ესე დიდი საოჯახო ასტროლოგიური კალენდარი, სადაც 12-ვე ზოდიაქოს ნიშნისთვის არის გათვლილი მთელი წელიწადი ყველა დღე დადებითია, უარყოფითია, ნეიტრალურია, ახალი მთვარეა, როგორია ეს ყველაფერი აქ გაქვთ. შეგიძლიათ დაუშვათ როგორც ოჯახი, ასევე დაუშვათ სამუშაო ჯგუფთან მიმართებაში გქონდეთ და ასევე იცით რომ არის ასევე ბიზნეს შემოქმედების სასკვალო კალენდარი შეგეთ ამ ჟურნალში და ასევე არის სამედიცინო ასტროლოგიური კალენდარი. სადაც აღნიშნულია ეს დღეები, როდესაც არ იქნება სასურველი ამა თუ იმ ოპერაციის ჩატარება ამა თუ იმ ორგანოსთან დაკავშირებით, რომელიც ამ პერიოდში სუსტდება. და ეს ყველაფერი შეგიძლიათ შეეძინოთ რასაკვირველია ჯიხურებში, პრესის ჯიხურებში, დიდ ქალაქებში, ხოლო თუ სახში გინდათ მიტანით რომ მოგესახუროთ, მაშინ უნდა შეეხმაროთ შემდეგი ტელეფონის ნომრით 597 15 99 77. მეორე 597 15 99 77 და ამას მიღებთ სახში მიტანით. იქნებით ამ ინფორმაციით გაფრთხილებული, შეიარაღებული და იმედია წარმატებულიც. ეხლა დავბრუნდეთ ჩვენ დღევანდელ თემატიკას. პირველ რიგში საუბრობდით თითოეული დღის ასტროპროგნოზზე შემდეგი თვისა და ჩვენ გავიარეთ პირველი 4 დღე, შევჩერდით პარასკევ დღეზე, ეს არის 4 რიცხვი. მოდი ასე ვთქვათ, რომ დახუნძულია, როგორც ხედავთ უკვე რამდენი ინფორმაცია გავიგეთ, რა ხდება ამ კვირის განმავლობაში, მათ შორის გავიარეთ ხუთშაბათის ახალმთვარეობა და ახლა მივადგეთ არანაკლებ მნიშვნელოვან დღეს, ეს არის ჩვენთვის
პარასკევი. ანუ 20 რიცხვი და რა ხდება ხა პარასკევს რა მნიშვნელოვანი მოვლენები გვაქვს ჩვენ გაზაფხულის დღევანდელობა პირველში. ანუ საკრალური დღე კიდევ ვამბობ ილოცეთ დალოცეთ ყველა გაიხარეთ და გაახარეთ ყველას. დაისახეთ მიზნები, ჩამოწერეთ სურვილები, იოცნებით მოდი ასე ვთქვათ, ფიქრეთ მხოლოდ კარგზე და სიკეთეზე. ამავდროულად 20 მარტს პარასკევს მზე ტოვებს სწორედ თევზების ზოდიაქოს და 18 საათზე 47 წუთზე ერთი თვით განასხვავებს ვერძის ზოდიაქოში. ანუ ვინც ახლა ელოდებით შვილებს, ესე იგი 20 რიცხვში 18 საათზე 47 წუთზე ვინც დაიბადება, უკვე ვერძის ზოდიაქოა, მაგრამ 18 საათზე 46 წუთზე დაბადებული ჯერ კიდევ თევზებია. ეს გაითვალისწინეთ. ეხლა ვერძის ზოდიაქოში მზის გადასვლის შედეგად ეს მოვლენა მეტად განვითარებს უახლოეს ერთ თვეში. რას? ენერგიას, აქტიურად მოქმედების უნარს, ადამიანებში კომუნიკაბილურობას, ლიდერულ ორგანიზატორულ მონაცემებს, უშარ მებრძოლ სულისკვეთებას, ოპტიმიზმს, განმახვილობას, კომუნიკაბილურობას, თუმცა ამ კარგ თვისებებთან ერთად სკოლა განვითარებს ნეგატიურ თვისებებსაც, როგორც არის მაგალითად ზედმეტი აზარტი, სულსწრაფობა, ფულის ხარჯისადმი, კამათისადმი მიდრეკილება, ცოტა გააღვიებს ეგოიზმს, აგრესიულ გამოვლენებს, უცაბეთ აფეთქებებს. ეს ყველაფერი არის დადებითი უარყოფითი ტენდენციები ვერძისა, რომელიც უახლოეს ერთ თვეში ველოდება უკვე 20 აპრილიდან. რაც შეეხება თვითონ დღეს პარასკევს, ამ დღის სიტყვებს ძალიან დიდი ძალა გააჩნია, ამიტომ კარგად გაიაზრეთ რას ამბობ. და დაგვიანების ალბათობა პარასკევს მაღალია. ამიტომ სამეთუმეტე ხათეთ თათარიგი დაიჭიროთ, თავიდან ცოტა ადრე გახვიდეთ. და კარგია პატიება, შერიგება. ამავდროულად ჯანმრთელობის კუთხით სუსტდება თავისი ზარღვანი სისტემა გზნობათ ორგანოები, მათ შორის ტყვილი. ოპერაციების ჩატარება ამ ორგანოებთან ერთად გაზოგადებული აუცილებლობის გარდა პარასკევს არ იქნება სასურველი. ყველას კარგია. ეს დღე ლომის, სასწორის, მშვილდოსნის და მერწყულის ზოდიაქოს ნიშნთათვის. რაც შეეხება 21 მარტს, ეს არის შაბათ დღე, აქ მივაქციოთ პროგრამა მმართველობა დაკარგული მთვარის პერიოდს. თუმცა ესეთ პერიოდში ჩვენ გამოგვჭირდა ახლა გვაქვს 20 მარტს პარასკევს. ანუ პარასკევის მმართველობა დაკარგული მთვარის პერიოდს დავბრუნდეთ 13 საათიდან 24 წუთიდან ღამის 24 საათამდე გასტანს იგი აი აქ ზედმეტად უნდება ყურადღება, რომ ზღოლები და ქვეითად მოსწავლეს ამ პერიოდში იჭირდებათ ორმაგი ყურადღება. რათა ყურადღებამ ტრამულარგუტანაცები არ გამოიწვიოს და კიდევ პარასკევი 20 რიცხვი კიბლენი ბევრი გამხდებოდა დღევანდელობა და ამზე გადადის ვერძის ზოდიაქოში ეს ინფორმაცია გამოგვჭა. მმართველობა დაკარგული მთვარის გარდა აქ ჩვენ გვაქვს პარასკევს ასევე გეომაგნიტური დღე. ამიტომ თუ რაღაც დისკომფორტი იგრძნით, აუცილებლად წნევას მიაქციეთ ყურადღება და შესაბამისი პროფილაქტიკას გამიყენეთ. რაც შეეხება უკვე შაბათს, ეს უკვე 21 მარტია, აქაც ჩვენ გვაქვს მიმართულება დაკარგული, ანუ კურსო მთვარის პერიოდი. იწყებს იგი ამოქმედებას ღამის პირველ საათზე და გასტანს დილის 10 საათამდე 27 წუთამდე. ამ დროს ძალიან უნდება ყურადღება ადამიანებში, ამიტომ ზღოლები მოქვეითად მოსწავლეები ეცადეთ, რომ ამ პერიოდში თუ ხართ მეტუმეტეს გარეთ საჭესთან დაშეგულ, არ მოათუნოთ ყურადღება და თხილად იაროთ. და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი მოვლენა ხდება 21 მარტს შაბათს, აქამდე თქვენ იცით, რომ 3 კვირის განმავლობაში გონების ინტელექტის კომუნიკაციის მმართველი პლანეტა მერკური იმყოფებოდა უკუმავალ მდგომარეობაში, ანუ იყო რეტროგრადული, რის გამოც ხელს უშლიდა ახალი მშვენი იდეების განხორციელებას, გვაბრუნებდა ძველ განუხორციელებელ იდეებთან და ითხოვდა, რომ ამ იდეების ანახლებურად განხორციელება მოხდეს, ამ თუნდაც იქ დაშვებული შესაბამის გააზრება. მაგრამ ახლა უკვე 21-დან აი უკვე გზახსნილია, იგი ხდება დირექტული, სწორად მავალი, რაც უკვე მეტად ხელს შეუწყობს. პირველში ახალი იდეების პროექტების რეალიზაციას, კომუნიკაციის დამყარებას, მნიშვნელოვანი ინფორმაციის მიღებას, მოლაპარაკებებს, გააზრებას ადამიანებში გონება მახვილობას. მგზავრობის დროსაც ხელშეუხებელი ფაქტორები იქნება, ნაკლები მგზავრობა საკმაოდ კარგად სულკაცარი მართება, ხელს უწყობს იგი სწავლას, ტექნიკის გამართულ მუშაობას, ახალი იდეების რეალიზაციას და უშუალოდ ისიც, რომ ტურიზმისთვისაც ძალიან კარგი პერიოდია, PR კომპანიებისთვის, მას-მედია, მეცნიერების სფერო, უცხოენების ათვისების კუთხითაც ეს პერიოდი გაცილებით უკეთესია. და აქ კიდევ ერთხელ აღნიშნეთ, რომ გვაქვს ახალი ასტროლოგიური წელიწადი 20 რიცხვში და 20
მნიშვნელოვანი ამ კუთხითაც, რომ იწყებს უკვე 21 და აი ახალი თან ეს უკმავლობა თავდება მერკურისა და აქედან აშკარად იწყება ახალი, ასე ვთქვათ, ასტროლოგიური ციკლი ერთწლიანი განვითარებისა. ამავდროულად აღნიშნეთ, რომ ჯანმრთელობის კუთხით სუსტდება შაბათს ყელი ენდოკრინული სისტემა, სწორი ნაწლავის ზონა, ოპერაციების ჩატარება მოქმედების მიმართებაში განსაკუთრებული აუცილებლობის გარდა არ იქნება სასურველი და ყველაზე კარგი ეს დღე ქალწულის, მარიელის, თხისქას და თევზების ზოდიაქოს ნიშანდათვის. რაც შეეხება უკვე 22 მარტს, ეს კვირა დღე, გეომეტრიული ეგიუდაოდ და აქედან გამომდინარე მიაქციოთ ყურადღება თუ რაღაც დისკომფორტი გაქვთ თავის ტკივილი და შემდგო, მიაქციოთ ყურადღება წნევა, აუცილებლობის შემთხვევაში გამეყენეთ წამლის პროფილაქტიკა და ცოტა მეტად დაასვენეთ საკუთარი თავი. ძალიან კარგი ეს დღე ყველა სახის გამზომი პროცედურებისათვის, აი რაღაცის გაზომა და მიწიდან დაწყებული სხვა სფეროები დამთავრებული, აი ამას უწყობს ხელს. პოზიტიურ ტენდენციებს ცოტა შენელდებიან, ცოტა ამიტომ დაასვენეთ საკუთარი თავი. თუმცა კულინარიისთვის, მშენებლობისთვის კარგი პერიოდია. პარტნიორებში მეტად გამოიყენეთ დიპლომატია. ეფექტურია სუნთქვითი ვარჯიშების ჩატარება, სახის განიცკვება. ასე მოდი ამშვიდობ ისიც, რომ მოერიდოთ კვიცრის მკვეთრ-მოძრაობებს ამ პერიოდში და ყურების გახვრეტას ასევე ეს დღე ამური კარგი არ არის. ჯანმრთელობის კუთხით სუსტდება ყელისა და ენდოკრინული სისტემის სწორი ნაწლავი. პოზიტიურია შემდეგ კვირა დღე კუროს და კირჩხების ზოდიაქოს ნიშანდათვის. აი ეს ტენდენციები, რომელიც გვეუბნება შემდეგ კვირას ცალკეული დღეების პროგნოზის კუთხით. ეხლა მოდი ნახოთ სხვა მშვენივრები, მაგალითად რა. აი ვისაც აქვს განზრახული მკურნალობის დაწყება, აი მათ საყურებლად მინდა აღვნიშნო, რომ კარგია თქვენთვის 17 და 20. აი ეს რიცხვები მარტისა, ისიც რომ დაიწყოთ მკურნალობა, მაგრამ 18 რიცხვი არ ვარგა. დანარჩენი დღეები ნეიტრალურია, შეიძლება ესე ვთქვათ. ეხლა ვისაც აქვს სამსახურის შეცვლა განზრახული, მათ საყურებლად მოდით აღვნიშნოთ, რომ ყველაზე კარგი იქნება 17 და 20 მარტის დღეები და ცუდე ასეთი არ არის. დანარჩენი დღეები ყველა ნეიტრალურია. ხელშეკრულებების დასადება ყველაზე კარგი იქნება 17, ასევე 19 და გარკვეულწილად 20 რიცხვიც მარტისა და ცუდი როგორც ესეთი არცერთი არ არის. დანარჩენი ყველა დღე ნეიტრალურია. ქორწინებისთვის ყველაზე კარგი იქნება აქ 16 და ასევე 19 მარტის დღეები და არ ვარგა 18 მარტი. დანარჩენი ნეიტრალური, ამიტომ შეიძლება დანარჩენ დღეებში ქორწინება. ბინის ყიდვა გაყიდვისთვის ახალ ბინაში გადასვლისთვის ყველაზე კარგი იქნება 17 და 20 მარტის დღეები და არ ვარგა 18 მარტი. მშენებლობის დასაწყებად სარემონტო სამუშაოებისთვის აქ მოდი ასე ვთქვათ, რომ ყველაზე ცუდი არის 20 მარტის დღე. დანარჩენი დღეები ნეიტრალურია, ამიტომ ნებისმიერ სხვა დღეს შეგიძლიათ ეს გააკეთოთ. მსხვილი საყიდლებისთვის ყველაზე კარგია 16, 18, 19 მარტის დღეები და არ ვარგა 20 მარტი. სასამართლოების დასაწყებად ყველაზე კარგია 16, 19 მარტი და არ ვარგა 18 და 20 მარტის დღეები და ეს რიცხვები ამ კუთხით არ იქნება კარგი. ეხლა რაც შეეხება მათ ვისაც უნდა თმების შეჭრა, ყველაზე კარგი იქნება თქვენთვის 19, შემდგომ 21 და 22 რიცხვები ამ კვირისა მარტის თვის. მოდი ეხლა ესე ვთქვათ. ახლა ვისაც აქვს ასევე საქმე ბიზნესთან, ფულთან და ასე შემდგომ, მათ საყურებლად მოდი აღვნიშნოთ, რომ პერიოდი 16-17 მარტისა აქ თუ რაღაც გაწყვეტილებას იღებთ ფინანსებთან ამ ბიზნესთან დაკავშირებით, არავითარ შემთხვევაში ემოციაზე არ უნდა დაფუძნებული. სააღი მშვიდი გონებით. სხვანაირად არა, ემოციური გაწყვეტილება იქნება სერიოზული ფინანსური მერე წარმატებობის მიზეზი და შესაბამის ფაქტორი. და რაც შეეხება უკვე 18 რიცხვიდან კვირის ბოლომდე, აქ მხოლოდ უნდა დაუჯეროთ კარგად, ასე ვთქვათ, გააზრებულ ფაქტებს, რეალურ ფაქტებს და რაღაც დაპირებებს და ფანტაზიებს. და ენას კვირი დააჭერეთ რა. არავინ არ უნდა ეცოდეს თქვენი გეგმების შესახებ, რომელიც დაკავშირებულია ფინანსებთან ან ბავშვად ბიზნეს ტრანსფეროსთან. აი ესეთი მოქმედება იქნება გაცილებით უფრო ჭკვიანური და სწორი. რაც შეეხება ახლა მათ ვინც აპირებთ ბავშვად გზავრობა მოგზაურობას, მაინც ცოტა რთული დღეებია. ამიტომ ჩვენ აქ გვაქვს ასევე ახალმთვარეობა, ასე იგი ხუთშაბათს და ხუთშაბათი საერთოდ ყველაზე რთულია. მგზავრობა მოგზაურობის კუთხით, იმიტომ რომ მთელი კვირა და ხუთშაბათს განსაკუთრებით მაღალია ტრავმულოვარიული ტენდენციების, ტექნიკის გაფუჭების და სხვა სახის წინააღმდეგობის ფაქტორი.
ამიტომ ამ ხრივ ცოტა იყო ყურადღები და თუ აუცილებლობა მაინც მგზავრობისა, მას ვქცევაროთ ყურადღები და ფრთხილად იყავით. არავისთან კონფლიქტში არ შეხვიდეთ, პოლემიკაში და ასე ვთქვათ, ყურადღება არ მოდუნოთ. რაც შეეხება სასქესო პარტნიორულ ურთიერთობას, ბევრში 16-17 მარტი სახიფათოა, იმიტომ რომ კონფლიქტების ალბათობის ტენდენცია მაღალია, მით უმეტეს შეიძლება აი რაღაც პრობლემა გამოიწვიოს სერიოზული კონფლიქტი. ამიტომ ერთმანეთს ნუ გამოეკიდებით რაღაც სიტყვაზე, რაღაც პრობლემაზე და ასე შემდგომ. ხოლო უკვე 18 მარტიდან გახსოვდით, რომ ენოსმელი უნდა დააჭიროთ თქვენი სასქესო ურთიერთობების შესახებ, იმის შესახებ ვინ მოგწონდა და ასე შემდგომ ვიწყდებით არაფერ შემთხვევაში, იმიტომ რომ მოშურნეები გაძლიერდებიან მათი ინტრიგული და ჭორთან დაკავშირებული მოქმედება ექნება ფრედ საზიანო თქვენი ურთიერთობისათვის. ეხლა უკვე მივადგეთ საფინანსო ჩვენს რიტუალებს. იცით, ეს რიტუალები ამ მოქმედებები, რომლის დროსაც თქვენ შეგიძლიათ გარკვეულწილად ამ რიტუალების მეშვეობით მოიზიდოთ ფინანსური ენერგია, ფინანსური ეგრეგორი და ან განიზიდოთ იგივე თვალსაჩინო მოქმედებს. აი რა ტენდენციები უძღვებს ამ ხელს. მაგალითად, ხვალ 16 მარტს ნებისმიერ მოქმედება მოიზიდავს თქვენთამე ფინანსურ ენერგიას და ფინანსურ ეგრეგორს. მაგრამ ხვალ არის ასურელი ზურპასულობით ლომბარდში ჩადება საათი შეძენა. ეს პირიქით განიზიდავს მე და უფრო მეც წაიღებს თქვენგან. 17 მარტი კარგია ვალებით დასაბრუნებლად, მაგრამ არ ვარგა ზურპასულობის ლომბარდში ჩასადებად. 18 მარტს ნებისმიერ მოქმედება იქნება კარგი, მაგრამ არ ვარგა საათის სარკის შეძენა. 19 მარტს აქ მოდი ასე ვთქვათ, 19 მარტი მაინც ახალმთვარეობა ვიყავით ცოტა ყურადღებით. სხვის საფულეში შეხედავთ, თორე თქვენი საფულიდან წავაგდებით თანხები და ამასაც მეგზეთ ყურადღება. 20 მარტს კარგია საკუთარი ფულის გადასვლა, მაგრამ არ ვარგა ინვესტიციები. აქ ამ დამთხიათ უნდა განხორციელდეს. 21 მარტს კარგია ვალის დაბრუნება, მაგრამ არ არის სასურველი კაპიტალ დაბადება. 22 მარტს აი აქ შეიძლება ინვესტიციების გაკეთებაც, მაგრამ არ ვარგა საათის შეძენა. ეს ჩვენი საფინანსო, ასე ვთქვათ, რიტუალები ამ კვირის. ეხლა რაც შეეხება უკვე ანგელოზის დათ, იცით ეს ის რომლის უბისთავს თქვენ შეგიძლიათ შეხვიდეთ კონტაქტში თქვენს პარალელ ანგელოზთან, მიმართოთ მას თხოვნით, თხოვნა თუ ადეკვატურია იმის, რასაც იმსახურებთ, თხოვნა გისრულდება. თუ არ არის ადეკვატური, არ გისრულდება თავისთავად. მაგრამ ის რომ გააგებინებთ რა გინდათ, აი ეს კი ნამდვილად მოხდება ამ პერიოდში. ამ დროის მონაკვეთში თქვენ შეგიძლიათ ერთად დავუშვათ ნახევარი წუთი. შეგიძლიათ დავუშვათ ნახევარი საათი. ეს თქვენზე დამკვიდრებული თავი ამ დროის მონაკვეთში ჩავშლით, როცა თქვენ შეგიძლიათ შეხვიდეთ მასთან კონტაქტში. აი რადოა ეს. ხვალ მაგალითად 16 მარტს დილის 9 საათიდან 21 წუთიდან დილის 10 საათამდე 7 წუთამდე გასტანს ანგელოზის დრო. 17 მარტს სამშაბათს უკვე საღამოსკენ 17 საათიდან 5 წუთიდან 17 საათამდე 59 წუთამდე. 18 მარტს ოთხშაბათს 14 საათიდან 3 წუთიდან 14 საათამდე 58 წუთამდე გვაქვს ანგელოზის დრო. 19 მარტს ხუთშაბათს დღის 11 საათიდან 29 წუთიდან დღის 12 საათამდე 12 წუთამდე. 20 მარტს პარასკევს 15 საათიდან 54 წუთიდან 16 საათამდე 26 წუთამდე. 21 მარტს შაბათს 16 საათიდან 19 წუთიდან 17 საათამდე 3 წუთამდე და 22 მარტს კვირას 10 საათიდან 27 წუთიდან 11 საათამდე 31 წუთამდე დღის 11 საათი ვასწავლებ ამ შემთხვევაში. ეს ანგელოზის დროა და მისი ზეგავლენა. ეხლა მე სანამ დავჭერ კიდე ცოტა დრო, მინდა მოგითხრათ იმის შესახებ, რომელიც უკავშირდება თეთრი მთვარის, ანუ ფარველი ანგელოზის, ანუ სელენას, როგორც შეგვიძლია უწოდოთ მას, გადასვლა სწორედ ქალწულის ზოდიაქოს ნიშანში. ეს მოვლენა მნიშვნელოვანია ხვალგად, იგი 7 თვით, ფაქტობრივად 15 ოქტომბრამდე. ქალწულის ზოდიაქოში. ახლა ეს მოვლენა მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ბავშვი ქალწული რას მართავს? ქალწული ეს არის წესრიგი. ეს არის დალაგება. ეს არის ყოველდღიური, ეს საუბარსკურებო ჩვენი მოქმედება. ამიტომ ეს მოზეს იმ საშუალებას ჩვენ დავდოთ. ყველას ეხება აბსოლუტურად ყველაზე მოქმედებს და არ მარტო ქალწულებზე და მოაწესრიგოთ აზრები, მოაწესრიგოთ ურთიერთობები, მოაწესრიგოთ ჯანმრთელობა, მოაწესრიგოთ საქმეები. აი ამის საშუალებას გვაძლევს. თუ რაღაცა იყო დავუშვათ ძველი საგანი, რომელიც ვერაფრით ვერ მოიშორეთ, ახლა გაგვცეთ საშუალება რომ განთავისუფლოთ თქვენი თავი აი ამ ძველი არაფრით
სახლის მომცემი ნივთებისგან, რაც იქნება ასევე ფრიად მნიშვნელოვანი. ასევე არის ჯანმრთელობა ქალწული. ამიტომ გაქვთ საშუალება, რომ სერიოზულად მოაწესრიგოთ უკვე ამ შვიდის განმავლობაში თუ გქონდათ რაღაც პრობლემები ჯანმრთელობაში და ეს საკითხიც მოაგვაროთ მოაწესრიგოთ. ძალიან კარგი ის ხშირ მედიცინის მუშაკთათვის, სადაც ასევე შეიძლება ძალიან მნიშვნელოვანი ვთქვათ სასკეთოსლებები არემართო ძალიან კარგი ეს პერიოდი კოლეგიალური ურთიერთობისთვის, იმიტომ რომ ურთიერთგაგება კოლეგებს შორის ერთიორად მოემართებს და ამ ხრივაც მეტად სასკეთო იქნება. და უშუალოდ მოდი ისიც რომ თითოეულ ზოდიაქოს ნიშანზე და სკოლას ასევე გარკვეულზე გავნახავთ და მოდი ციროდენსი პატარა მიმოხილვა გავაკეთოთ იმისა ვიზე რა მხრივ იმოქმედებს საერთოდ ვერძისთვის. ქალწულის ზოდიაქოში სელენას შესვლა 7 თვით ნიშნავს რომ ამ პერიოდში მფარველი ანგელოზი მაქსიმალურად ხელში უწყობს სწორედ ვერცხლის ჯანმრთელობის გამოჩვენებას კოლეგიალურ ურთიერთგაგების და შეიძლება ერთობლივად პარტნიორულ თანამშრომლობას და საკუთარი თავის ცხოვრების საგრძნობად მოწესრიგებას. რაც ძალიან მნიშვნელოვანია თუ გქონდათ რაღაც პრობლემები ნაცნობებთან დაკავშირებით, აი ეს ყველაფერიც მოწესრიგდება. კუროს რაც შეეხება მფარველი ანგელოზის გადასვლა კუროს ზოდიაქოში ნიშნავს რომ იგი მეტად გააღვიებს თქვენს სასიყვარულო ურთიერთობებში შეიძლება იყოს არსებული ურთიერთობები გამჯობესდეს ან ახალი რაღაც რომანტიკული ურთიერთობები ჩამოყალიბდეს, შვილებთან ურთიერთგაგება მოიმატებს და შეიძლება უკვე კარგად ამ პერიოდში მფარველი ანგელოზი დაგეხმარებათ რომ გამოვიდოთ კარგი თქვენი ორგანიზატორული ლიდერული წესებები არ შეგეშინდებათ ინიციატივის გამოვლენისა საკუთარ თავზე პასუხისმგებლობის აღებისა და ერთიორად გაზრის თქვენს წარმატებებს და თუ გაქვთ სურვილი რომ კონკურსებში ლატარებში მასწავლებლების მიღება გინდათ მაგრამ ვერ ბედავთ აი ახლა უკვე მფარველი ანგელოზი ამ სფეროშიც მაქსიმალურად დაგეხმარებათ. ტყუპებს რაც შეეხება ტყუპებო გინდათ სერიოზული რეორგანიზაცია სახლში ლამაზი დიზაინის მოწყობაში ახალი აბეჯის შეძენა აი ეს ამისთვის საუკეთესო პერიოდია რომ სახლი კეთილ მოაწყოთ გაალამაზოთ კარგი ურთიერთობები ჩამოყალიბოთ მაგალითად ოჯახის წევრებთან ახლობლებთან ნაცნობთან მარტებაში მათი თანადგომაც იქნება მნიშვნელოვანი რაც შეიძლება მეტი კონტაქტების სამშობლოსთან სამშობლოს პატრიოტიზმი მისი ათასწლეულების ტრადიციების რმეების ცოდნა პატივისცემა საკრალური ადგილების ნახვა სამშობლოში მათ შორის სამშობლოში მოგზაურობა აი ეს იქნება თქვენი მოდი ასე ვთქვათ ენერგეტიკული ძალის მთავარი საფუძველი. ამიტომ კარგად გაერკვეთ სამშობლოს ისტორიულ ეთნოგრაფიულ სიღრმეებში და აქედან გამომდინარე ესეც მოგცემ დამატებით ინფორმაციას და ის შედეგად თქვენი კონტაქტი სამშობლოსთან გაზრდება ეს კი სამშობლოს კიდევ დამატებით მფარველობას მოგცემთ და უფრო მეტ წარმატებებს მათ შორის სამშობლოში. რაც შეეხება აქაც კარგი იქნება გარდაცვლილის წინაპრების ასევე განსაკუთრებით ხსოვნის გაძლიერება სანთელი დაუნთეთ გარდაცვლილის წინაპრებს და მადლობა გადავუხადეთ ყველაფერთვის. ამით ჩვენ საგვარეულო თქვენს კარმას ჯვარს გაძლიერებთ ამ მოქმედებებით. რაც შეეხება კერჩხების ზოდიაქოს ნიშნის დაბადებულებს ძალიან კარგი პერიოდია იმ კუთხით რომ აი რაღაც ეძებდით ინფორმაციას აიღებთ. აქ სწავლისთვის საუკეთესო დროა აუმჯობესებს სელენამ თქვენს ურთიერთობებს დებთან, ძმებთან, მეზობლებთან, მეგობრებთან მართებაში პარტნიორული თანამშრომლობა შეიძლება იყოს ფრიად ნაყოფიერი მგზავრობა მოგზაურობასაც კი მაქსიმალურად უწყობს იგი ხელს. რაც შეეხება ლომის ზოდიაქოს ლომებო შესაძლებელია აქ უკვე ფინანსური მდგომარეობის გაუმჯობესება. პროექტის საქმეებთან შეიძლება რაღაც ფინანსური დივიდენდი შემოვიდეს ან ეს პროექტში იყო ჩართული სადაც ასევე ფინანსური კუთხით ძალიან კარგი შესაძლებლობები წარმოჩნდება. შეიძლება სამსახური დაიწყოთ რომ ეს ფინანსურად იქნება მოგებიან ან მიაგნოთ რაღაც ფინანსურ ახალ წყაროებს ამ გაძლევს საშუალებას ფინანსური სიტუაციის გაზრდისა, მაგრამ თქვენ თუ ისეთი უყარათო იქნებით როგორც ხართ და გასავალი მაინც მეტი გეკნება ჩამოსავალზე მაშინ ეს წყაროებიც ვერ გიშველთ. ამიტომ დაისწავლოთ ფულის გარანტიანი ხარჯვა პლუს აი ფინანსების შემოწმების მეშვეობით რაღაც ახალი პროექტების განხორციელება და ინვესტიციების გაკეთება. ქართულს რაც შეეხება საუკეთესო დროას ყველა ერთ-ერთი მთავარი ფავორიტია ამ წლისა და ქართულს ეძლევა მრავალფეროვანი შანსები. შეგიძლიათ თქვენ უშიშრად იმოქმედოთ პრინციპულიც იყოს საკუთარ თავზე პასუხისმგებლობაც აიღოთ და დამოკიდებულად იმოქმედოთ რაც წარმატების მომთანაბრად გინდათ პირადული ურთიერთობების გინდა ფინანსური კუთხით გინდათ საქმიანობის კუთხით საკმაოდ კარგი ტენდენციები გაქვთ და ერთ-ერთი ფავორიტი ხართ მომავალი წლისა ყოველგვარ.
რაც შეეხება სასწორებო პარალელურ ანგლოზი ითხოვს რომ ისწავლოთ ენაზე ყველის დაჭერა შეიტყვის განმავლობაში. სადმეტი არ ელაპარაკოთ ისე მოქმედოთ შეიძლება რაღაც ტრანსფორმაცია მოხდეს წმენის კუთხით. ახალი რაღაც სერიოზული ინფორმაცია მიიღოთ რომელიც თქვენს რწმენაზეც იმოქმედებს. შეიძლება ახალი უშუალოდ მასშტაბური ციფროთ ან რაღაც საინტერესო მოძღვრება რომელიც თქვენს იქნება შეიძლება ახალ დავშეთ შემოქმედების სფეროში გადაერთოთ მეგობრებთან თანადგომა იყოს დროული კარგი და ეს ურთიერთობა კიდევ უფრო მეტად გაუმჯობესდება. და ცოტა თქვენში ესეთ ფილოსოფიური ფსიქოლოგიური წამსი გაძლიერდება ინტერესი ეზოთერული კოსმოსური საკითხებისადმი თქვენში მოემართებს. მორიელის ზოდიაქოს რაც შეეხება რეფორმებით რომ მოდის მორიელებო გინდათ ახალი ვარცხნილობა ახალი სახლი გინდათ ახალი პროექტი ახალი იდეა ახალი პარტნიორი თანამშრომლობა ეს ყველაფერი ამიტომ ეხლა ინტერნეტთან მაქსიმალური კონტაქტები აქედან მიიღოთ შუა ინფორმაციას მეგობრული კონტაქტები იქნება ძალიან კარგი და ნაყოფიერი თქვენთვის და ერთადაც ეხლა უკვე სიახლეები შემოიტანოთ ყველაფერი თქვენ ცხოვრებაში და ახალი მეთოდოლოგიას დამკვიდროთ. რაც შეეხება მშვილდოსნებს კარიერული განვითარებისთვის ძალიან კარგი პერიოდია აქ ყველანაირად უწყობს ხელს სელენა ამ მოქმედებებს რომ კარიერულად წაეციოთ იმ პროფესიონალურად გაიზარდოთ. ამიტომ იქნება რაღაც პროფესიონალური კურსები თქვენ კვალიფიკაციის გამაგრებისთვის აუცილებლად გაიარეთ ეს კიდევ მეტად ხელში უწყობს შემდგომ თქვენს კარიერულ წინსვლას. რაც შეეხება თხისქას მგზავრობის მოგზაურობის დრო თხისქებო გიყვართ არ გიყვართ სამყარო ითხოვს ამ შემთხვევაში აქტიურ სამგზავრო პოზიციის დაკავებას გინდათ მეურნეობის კუთხით იყოს გინდათ სწავლის კუთხით გინდათ უბრალოდ სიამოვნების მისაღებად მაგრამ უცხოელებთან აქტიური კონტაქტები ეს თქვენ წარმატების ერთ-ერთი ფაქტორია ზოგიერთი უცხოელი გახდება თქვენი ნამდვილი პარალელური ანგლოზი უცხოენების ასათვისებლად ერთ-ერთი საუკეთესო დროა აგივსეთ ოპტიმიზმით და აქტიურად იმოქმედეთ. რაც შეეხება მერწყულებო ენაზე კბილის დაჭერის დრო ფრთხილად წინდახედულად იმოქმედეთ და თუ იქნებით შოუპოვარი შრომისუნარი რუშარი მეფსული ეს ხელს უწყობს თქვენს წინსვლას და თემზებს რაც შეეხება ქორწინებისთვისაც კარგი დროა პარტნიორული თანამშრომლობისთვის შემოქმედებითი ინჩის დონერის გამოსავლენაც არის თქვენ გაქვთ ძალიან კარგი შანსები წინსვლისა და განვითარების. ეს მოკლე ინფორმაცია ამის შესახებ და ეხლა ვნიშნოთ რომ დრო თითქმის არ დაგვრჩა ხვალდილით კიდევ ერთხელ 11 საათზე გამეორდება დღევანდელი გადაცემა ტელეკომპანია კავკასიის ცენტრში მე YouTube-ზეც დაიდება და Facebook-ზე იქაც ნახავდა ხვალდილიდან შევხვდებით დილის 9:15-ზე დაგდება ელემენტში მე როგორ 20 წუთზე 10 საგადასვით რადიო ემეთში და 10 საათზე დილით უკვე პოზიტიური დილის გადაცემაში მე რეცით რომ პოზიტივში 5 შაბათს დილით ხვდებით ერთმანეთს და პარასკევს უკვე შუადღის გადაცემაში დაახლოებით სადღაც 3:30-ისკენ ჩვენ ვართ რუსთავი 2-ზე ასევე რადიო ფორტუნა გასვით ინფორმაციას ამ ინფორმაციით იქნება გაფრთხილებული შეერაგებული იმედია წარმატებული ამ ინფორმაციით საუკეთესო როლები დღეს მე ამით გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.